ამ ახალგაზრდებიდან თითო როლა მაინც გამოირჩეოდა ნიჭითა და უნარით. ისინი უზრუნველყო სოციალისტურმა სახელმწიფომ. სწავლობდნენ მუსიკასა და უცხოენებს და როგორი შესაძლებელია ახლა ის ფიქრი, რომ სიკვდილით მათ ვისაც შეეძლო ნიჭი, უნარი, ახალგაზრდული ენერგია ჩვენთან ერთად ჩაეყენებინათ მშობელი ხალხისა და მიწა-წყლის სასიკეთო სამზადისს. ძალიან ძნელად გადავიღეთ ეს ფილმი და დიდი გზა გავიარეთ და მართლაც რა ტაჯვით გაკეთებული კინოა, მაგრამ მე დებიუტი იყო, ძალიან მივილობდი, აი როგორც ახლა მე ვილობ დაახლოებით ეგრე. ძალიან ხო, მაგრამ რა თქმა უნდა, მაგრამ ну ай резус ხელში ეს ისე ხდებოდა, ანუ ატმოსფეროს ისეც გიქმნიდა, ანუ აი არ ვიცი, ამაზე ვერ ვილაპარაკებ, ეს ალბათ ჩანს ეკრანზე. ჩემთვის იყო მართლა ძალიან დიდი შოკი, რომ გავაანალიზე, რომ ეს ყოველდღიურობა, რაც დღეს არსებობს ჩვენი თავებისთვის, რომ ეს ყველაფერი იყო აკრძალული. და ანუ ეს იმხელა მუხტი იყო, რომ რაღაც რაღაცები უფრო სხვანაირად გამეგო დღეს, ანუ დღევანდელი ჩვენი თანამედროვეობა. უფრო სხვანაირად აღმეხვა. ვარც ძალიან დამეხმარა და ძალიან გამზარდა, ესე მგონია ამ ერთმა წელმა მოიცვა ძალიან დიდი დრო, ბევრად უფრო მსუყე, ვიდრე შეიძლება რომ იყოს ერთი წელი და ვიდრე რომ შეიძლება იყოს რაღაც გადაღებების პერიოდი, ან რეჟისორთან მუშაობა, ან მსახიობთან მუშაობა. ტივილამდე ძნელია ამის შეგუება.